უძმენდეს სპეციალდებ ღმერთის წინაშე, რომ გერმანიის სამხედრო ძალების უზენაეს მბრძანებელ ადოლფ ჰიტლერს უპირობოდ ვემორჩილები და ჩემი სამშობლოს მტრის კომუნისტური რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლისათვის და სიცოცხლის გასაწირად მზად ვარ. ასეთი ფიცი ჰიტლერს რამდენიმე ათასმა ქართველმა მისცა. მათ შორის იყო 1921 წელს საქართველოდან საფრანგეთში გაქცეული ემიგრანტი, კოჯრისა და ტაბახმელას ბრძოლების მონაწილე ვასილ ინჯია, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ბრძოლისას დაიღუპა იმ მრავალ ქართველთა მსგავსად, რომლებიც მესამე რაიხის დროშის ქვეშ იბრძოდნენ. თუმცა ამ ომში ქართველთა მსხვერპლმა გაცილებით მეტი შეადგინა. 1941-45 წლებში 300,000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე ბრძოლის ველზე დაეცა. უკვე 1941 წლის შემოდგომაზე საქართველოს მთიანეთში გერმანელთა თვითმფრინავება გადმოსხეს 17-კაციანი სადესანტო ჯგუფი „თამარა პირველი“, რომელსაც საქართველოში დივერსიული და სადაზვერო საქმე უნდა ეწარმოებინა. ამავე ჯგუფის ამოცანას კავკასიაში მესამე რაიხის ჯარების გამოჩენამდე ანტიკომუნისტური აჯანყების მომზადება წარმოადგენდა. შინსახკომის წარმომადგენლებსა და სამხედროების გაოცებას საზღვარი არ ჰქონდა, როდესაც პატიმრებში ის ემიგრანტი ქართველები აღმოჩნდნენ, რომლებმაც 1921 წელს საქართველოს გასაბჭოების შემდეგ ევროპაში შეაფარეს თავი. იმავე პერიოდში ასეთივე პატარა ჯგუფი შინსახკომმა თელავთან ახლოს აიყვანა. მეორე თაობის ემიგრანტმა, რომელიც ქართულად ძლივს ლაპარაკობდა, თელავში საჯარო დახვრეტის წინ ყურძნის მტევანი მოითხოვა. პატიმარი ყურძენს ეამბორა, მიწაზე ფრთხილად დადო და შესთანხა: „გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს“. გამოცხადების შემდეგ თითქმის ყველა ბრძოლის უნარიანი საქართველოს მოქალაქე ფრონტის ხაზზე გადაიჭრეს. იოსებ სტალინის მეთაურობით საბჭოთა კავშირის საბჭოთა სამშობლოს დასაცავად ხანგრძლივ და მოხაცრო კამში ჩავა.
არ უნდა შეეშო. ჰიტლერის ელვისებული ომისკენ მასშტაბური კავშირის სამხრეთში განადგურებას ესახავდა ის. ომის დაწყების შემდეგ ბერლინში გერმანიის ხელისუფლების ნაწილი, განსაკუთრებით სამხედრო დაზვერვა აბვერი და საგარეო საქმეთა სამინისტრო შეეცადა საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ბრძოლაში ჩაერთო იმ ხალხის ნაწილი, რომლებიც ომის დაწყებამდე ბოლშევიკურ ხელისუფლებასთან დაპირისპირების გამო საზღვარგარეთ იყვნენ გადახოცილნი. იდეის სულისჩამდგმელები იყვნენ გერმანიის სამხედრო დაზვერვის ხელმძღვანელი ადმირალი კანარისი და საბჭოთა კავშირში გერმანიის ყოფილი ელჩი ფონ შულენბურგი. საგულისხმოა, რომ შულენბურგი 1918-21 წლებში საქართველოს გერმანიის ელჩი იყო და ამ რეგიონს ძალზე კარგად იცნობდა. შულენბურგმა მოიწვია მაშინ ამ საბჭოთა კავშირის ერების წარმომადგენლები ბერლინში. სასტუმრო ადლონში მოხდა დიდი შეხვედრა, რომელსაც შემდეგში ადლონიადა დაარქვეს, რადგანაც შეხვედრა ძალიან კომიკური აღმოჩნდა. და არ იყო, რა ვიცი, არანაირი შედეგი არ გამოუღია, რადგანაც ჰიტლერს 51 წელში ჯერ კიდევ სჯეროდა, რომ მხოლოდ გერმანელებს ეძლოთ ომის მოგება და არ უნდა და სხვა ხალხების ჩარევა. მათ ამ ადლონიადაში იღებდა მონაწილეობას, იღებდა მონაწილეობას ბევრი ქართველი და იღებდა მონაწილეობას მაგალითად ირაკლი ბაგრატიონი, რომელიც განსაკუთრებულად სიმპათიით ეპყრობოდა შულენბურგი და რომელიც ფიქრობდა, რომ აი ეს ირაკლი ბაგრატიონი უნდა გამოეყენებინათ შემდეგში როგორც შესაძლებელი მომავალი საქართველოს მეფე, გამოეყენებინათ ამ გერმანულ პოლიტიკაში. სამწუხაროდ საქართველოს, რომელმაც ფრონტზე მეორე მსოფლიო ომის განმავლობაში 750,000-ზე მეტი მეომარი გაგზავნა, უკვე დაიწყებული იყო ემიგრაციული მთავრობაც 1918-21 წლების დამოუკიდებელ რესპუბლიკას. მთელი საქართველო ფაშიზმის წინააღმდეგ ბრძოლისათვის დაირაზმა. მესამე რაიხს საბჭოთა კავშირის დასავლეთი ნაწილი წინასწარ ჰქონდა განაწილებული. ჰიტლერის გეგმით იგი 4 რაიხკომისარიატად უნდა გაყოფილიყო. 4-დან ერთ-ერთი რაიხკომისარიატის კავკასიის დედაქალაქი თბილისი იქნებოდა. მის მართვლად ჰიტლერმა წინასწარ დანიშნა ნაცისტური პარტიის წევრი არნო შიკედანცი. ამ ომს კიდე ემატებოდა ორივე ტოტალიტარული სისტემის გარკვეული ფანტასმაგორიები, განსაკუთრებით გერმანელებისა. და ამისი ნათელი მაგალითი არის ის, რომ არნო შიკედანცმა, რომელიც იყო დანიშნული რაიხკომისარად კავკასიის, არქიტექტორებს დაავალა კიდეც, რომ შეექმნათ გეგმები მისი მომავალი სასახლის თბილისში და ასეთი გეგმები, როგორც ამბობენ, არსებობს კიდეც. ძალიან მაინტერესებს, შეიძლება ჩვენ რაღაც მოვიძიოთ კიდეც, როგორი ნაცისტური შენობა უნდა ქონოდა სადღაც ალბათ რუსთაველის პროსპექტზე. ყველა წარმოება და დაწესებულება სამხედრო რეჟიმზე გადავიდა. მოსახლეობაში მიმდინარეობდა აქტიური აგიტაცია პროპაგანდა ფაშისტ დამპყრობელთა წინააღმდეგ. ქვეყანაში არ დარჩა ოჯახი, ვისაც თავისი წევრი ფრონტზე არ ხოლოდა გაგზავნილი. ამ პატრიოტიზმის მაღალი გრძნობის აღავსებს მილიონთა გუნდს, რაზმავს ადამიანებს ჩვენი ღირსებისა და თავისუფლების დასაცავად, უბრალოდ იმისათვის, რომ ჩვენ მიერ შექმნილმა სახეებმა რიცხვად მის სიძულვილის აღავსოს მაყურებელს, თანერგოს მასში, სამშობლოსადმი, სიყვარულს და ერთგულებს. ათას ფას 51 წლის ნოემბერში გერმანიის არმიამ მოსკოვთან სასტიკი მარცხი განიცადა. საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ჰიტლერის ელვისებური ომის გეგმა საბოლოოდ ჩაიფუშა. წითელმა არმიამ მოსკოვთან მტერს მძლავრი კონტრიერიშით უპასუხა. მესამე რაიხის ჯარისკაცები ცივ და უკიდეგანო რუსეთის ტრამალებზე ძლიერ წინააღმდეგობას წააწყდნენ. მოსკოვთან მიღებულმა მარცხმა ჰიტლერის ადმინისტრაცია საბოლოოდ გადააწყვეტინა მიიღო დაზვერვის წინადადება
ინტერნაციონალური ლეგიონების შექმნასთან დაკავშირებით. სამხედრო დანაყოფების შექმნისათვის მომავალში მათ აღმოსავლეთის ლეგიონები უწოდეს, უნდა გამოიყენებინათ როგორც ემიგრანტები, ისევე სამხედრო ტყვეები. ამოქმედდა აბვერის კომპლექსური გეგმა შიფრული სახელწოდებით ცეპელინი, რომელიც საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე დივერსიული და სადაზვერო სამუშაოების ჩატარებას ისახავდა მიზნად. ცეპელინმა განსაკუთრებით გააფართოვა ეს თავისი მოქმედებები საქართველოს მიმართ. მან თავისთან ჩამოაყალიბა ისეთი სკოლები, ზონდერკომანდები, ისეთი სამხედრო შენაერთები, რომლების მოქმედება მხოლოდ საქართველოსაკენ იყო მომართული. უმეტესობა აი ამ კომანდებში ქართველობა იყო. აქ ნუ ჩავმართეთ და უნდა ვახსენა აუცილებლად, უნდა ვთქვა, რომ აქ დიდი როლი ითამაშა ჩვენმა ქართულმა ემიგრაციამ. რა თქმა უნდა, იმ მიზნით, რომ წარმოდგენილი ჰქონდათ მათი ბრძოლის მიზანი, რომ აი ამ საშუალებით ისინი შემოვლენ საქართველოში როგორც გამანთავისუფლებელი და საქართველოში დამყარდება, საქართველოს გახდება როგორც დამოუკიდებელი ქვეყანა. გეგმის განხორციელებას ხელს ისიც უწყობდა, რომ საბჭოთა კავშირის ხელისუფლებამ ყველა ტყვე მოღალატედ გამოაცხადა და მათზე ყოველგვარი პასუხისმგებლობა მოიხსნა. საბჭოთა ჯარისკაცები, რომლებიც ომის დაწყებისას ტყვეებად ასიათასობით ბარდებოდნენ, ტყვეთა ბანაკებში საშინელ პირობებში იმყოფებოდნენ. სტალინმა განაცხადა, მე არ მყავს ტყვეები, მე მყავს მოღალატეები. მოღალატეები ასე სიტუაციაში, როცა საკუთარ მთავრობამ უარი თქვა საკუთარ ხალხს და საკუთარ ჯარისკაცებზე. ტყვეობა ჩვეულებრივი ამბავი არის, გმირების კი ხდებიან ტყვე, რა მოხდა, ეს არ არის არავითარი გასაკვირი ამბავი. აქედან გამომდინარე, როგორ შეიძლება მოსთხოვა ადამიანს იყოს ერთგული იმ ხელისუფლებისა, რომ მომაჩვენ ფაქტიურად გაქცია, ხო მეგრია? და ამ ლეგიონის მეშვეობით, იგი ლეგიონის მეშვეობით უამრავი რაოდენობა ქართველების უბრალოდ სიკტილს და უბრალოდ შიმშილის სიკტილს გადაარჩინეს, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ. მოხდა ეს ალყა, მაგრამ ეს ალყა რა არის? ახლა ყველა გონი ალყა დაგაწყდა და მე ალყა რო დაგაწყდა, მე დიდი უშველებელი თითრნეებით ყრიდა ბომბებს. ბომბა გაგ ბომბავდა. ალყაში ხარ და მაინც გაიგე რომ მოხსპოს სულ. აირია დომხალი, კაცი, ისა ცხენი, მანქანა, ეს ყველაფერი ქარშასავით გახდა სულ ყველაფერი. ისეთი ამ ყველაფერი ბუღიადის მოკლეთ იქ ისეთი ამბავია დახოცილები. უამრავი აღარ ლაპარაკობ დაჭილებს. ბერლინში შეიქმნა ყველა საბჭოთა რესპუბლიკის სამოკავშირეო შტაბი. ქართულ შტაბს სათავეში ჩაუდგა ძველი თაობის ემიგრანტი მიხეილ კედია. დაიწყო აქტიური მუშაობა ტყვეთა ბანაკებში. ქართული ლეგიონის შექმნის ბრძანება გრიფით სრულიად საიდუმლოდ გაცემული იქნა 1942 წლის 8 თებერვალს. მის ხელმძღვანელად დაინიშნა ემიგრანტი პოლკოვნიკი შალვა მაღლაკელიძე, 1927 წლიდან გერმანიის დაზვერვის კადრის ოფიცერი, დამოუკიდებლობის წლებში თბილისის გენერალ-გუბერნატორი. იგი მივლინებული იქნა ოკუპირებულ პოლონეთში, სადაც ქართული ლეგიონი ყალიბდებოდა. მაღლაკელიძემ უთხრა ბიჭებს, ჩვენ გვითხრა, ასო სიკვდილს რო იხოცებოდითო ტყვეთა ლაგერებში, იმიტომ რომ ნახა ეს ტყვეთა ლაგერებიდან მოსულები გაძვალტყავებული ხალხი, ნამდვილად შეწუხდა და თქვა: კაცო, რაზე თვითო პარაქიო, ჭამეთო და მე ჩავალთო საქართველოს და იქ წესრიგი დავამყაროთო. ვიომებთო არ უთქვია რომ მაგალითად შენ უნდა წაგიყვანო თქვენ ფრონტზე ან ერთი ან მეორე. მე გადაწყდა უკვე ეგა, როდესაც ფრონტი წამოვიდა, მე მოახლოვდა უკვე საქართველოს, აქ რომ მოვიდა თანდათან, ამის შემდეგ მასადამე გადაწყვიტა რომ ბარემ ჩავიდეთ იქ საქართველოსთან ახლო, რომ როგორც კი გერმანელი შევა ჩვენ შევიდეთ და ამასთან ერთად და რომ ჩვენ დავამყაროთ წესრიგი საქართველოს. აი ეს იყო მიზეზი ფრონტზე წამოსვლის. ქართველი ემიგრანტი მწერალი გრიგოლ რობაკიძე, შალვა მაღლაკელიძე,
ემიგრაციული მთავრობის წევრი ვიქტორ ნოზაძე და უამრავი სხვა ქართველი ცდილობდნენ ბანაკებიდან გამოიყვანათ მძიმე მდგომარეობაში მყოფი ქართველები. ისინი პატიმრებს გერმანულ არმიაში ჩაწერისაკენ მოუწოდებდნენ. სოციალ-დემოკრატიული საქართველოს მთავრობა, რომელიც იყო პარიზში, ხედავდა რა, რომ გერმანია არის ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია დაამარცხოს რუსეთი და საქართველოს საბოლოო ჯამში მოუტანოს დამოუკიდებლობა, მიუხედავად იმისა, რომ რასაკვირველია ძალიან ანტინაცისტურად იყო განწყობილი და ნაცისტები გააკრიტიკა კიდეც მრავალგზის, მიუხედავად ამისა არ უშლიდა ქართულ ემიგრანტებს, მათ შორის სოციალ-დემოკრატიული პარტიის წევრებს ან ყოფილ წევრებსაც არ უშლიდა ხელს, რომ მათ მიეღოთ მონაწილეობა გარკვეულ პოლიტიკურ აქციებში გერმანელების მხარეზე. და როდესაც ემიგრანტების გარკვეული ჯგუფი გერმანიაში წამოვიდა იმისათვის, რომ მიეღოთ საქართველოს განთავისუფლებაში მონაწილეობა, მათ ხელი არ შეუშალესა და ისინი არასოდეს არ გააკრიტიკეს და არ თქვეს, რომ ისინი ღალატობენ რაღაცა იდეალებს. დაიწყო აღმოსავლეთის ბატალიონების შექმნა. თითოეული ბატალიონი, რომელშიც ძალზე ჭრელი საზოგადოება იყო გაერთიანებული, 1000-მდე ადამიანს ითვლიდა. მასში შევიდნენ არა მარტო ისინი, ვისაც მხოლოდ ტყვეობიდან თავის დაღწევა უნდოდა, არამედ ის ხალხი, ვინც საბჭოთა ხელისუფლებას არ წყალობდა. სამხედრო ნაწილები გერმანელი ოფიცრებით იყო დაკომპლექტებული. მართალია, ბატალიონებს ერთიანი ქართულ-გერმანული ხელმძღვანელობა ჰყავდა, მაგრამ აღმოსავლეთში ოკუპირებულ ტერიტორიათა მინისტრის ალფრედ როზენბერგის უშუალო მითითებით, უპირატესობა გერმანელებს ეკუთვნოდათ, რაც ქართულთა გულისხმობას იწვევდა. მე და ბატონი შალვა, მაგრამ ისი ცხენით, მე ცხენით და ასე კარგი ამინდია, მზიანი მშვენიერი. ეს არის ოქტომბრის პირველი რიცხვები, სექტემბრის ბოლო დაახლოებით. ხო და მოვდივართ, გადავიდა საუბარი გერმანელებზე. ვინ არიან გერმანელები? გერმანია ძალიან დიდი კულტურის ხალხია, თქვა რომ ჩვენ 18 წელში მაგემა ბევრი კარგი გაგვიკეთეს, მაგრამ შეიძლება არ მინდა იჯეროს, მაგრამ მე ისეც მითხე ხო, ისე ყურში მერე გადმოწოდა ცხენიდან, მაინდამაინ ფაშისტებს ჩვენო დიდად არ მოუწონვართ, პატრს არ გვშემენო ფაშისტები, გერმანელები კიო. გერმანული დიპლომატია მოითხოვდა, რომ ქართულ ლეგიონებთან ლოიალური პოზიცია დაეჭირათ. კანარისმა და მაღლაკელიძემ შეადგინეს ჯარისკაცთა ფიცის ტექსტი, რომლის მიხედვით ქართული ლეგიონერები გერმანელი ჯარისკაცებისაგან განსხვავებით მხოლოდ ადოლფ ჰიტლერის წინაშე არდებდნენ ფიცს. ქართველ მეომარს საქართველოს გათავისუფლებისათვის უნდა მიეცა ფიცი. მოგვიანებით მაღლაკელიძე თავის მემუარებში ჰიტლერთან შეხვედრას და ფიცის ტექსტის შეთანხმების ამბავს ასე იხსენებს: შულენბურგი, კესტრინგი და მე გავემართეთ პრუსიაში ჰიტლერის შტაბში. ფიცის ტექსტი ფიურერ შულენბურგმა მისცა. ჰიტლერმა იგი ყურადღებით წაიკითხა. ლაპარაკში შულენბურგს გრაფით მიმართავდა, მაგრამ რაღაც ინდიფერენტობა კი იგრძნობოდა მისგან. ალბათ ისახსოვდა შულენბურგიც და გენერალი კესტრინგიც რუსეთთან ომის წინააღმდეგნი რომ იყვნენ. ბოლოს ხელი მოაწერა ფიცის ტექსტს. რადგან თქვენ ასე თვლით, მეც თანახმა ვარ. ჰიტლერს არ ჰქონდა ისეთი საკმაოდ კარგი წარმოდგენა ამ კავკასიის თაობაზე და არ იცნობდა ქართველებს. ამის შესახებ თვითონ წერს, უფრო სწორედ თვითონ აქვს ნათქვამი 1941 წლის 12 დეკემბერს გერმანიის სამხედრო შტაბინაში ჰიტლერი ამბობს შემდეგს: ახლა მოუძებნი ქართველების შესახებ არაფერი არ ვიცი, ამ ქართველების შესახებ არაფერი არ ვიცი. მხოლოდ ის, რომ ისინი თურქ ხალხებს არ მიეკუთვნებიან. მე მხოლოდ მაჰმადიანებს ვენდობი და მაჰმადიანები მგონია სანდო ხალხი. შემდეგ კიდევ რაღაც აგრძელებს იგივე ამ სამხედრო ბატალიონების შექმნაზე ლაპარაკს და ბოლოს შეადგენ: მიუხედავად იმისა, რასაც არ მეუბნებიან როზენბერგი და სამხედროები, სომხებისაც ამჯერა. ქართული ემიგრაცია, რომელსაც განსაკუთრებით ახლო ურთიერთობა ჰქონდა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, ცდილობდა მესამე რაიხს იგი ეღიარებინა, როგორც საქართველოს ოფიციალური წარმომადგენელი და ბოლშევიზმისაგან გათავისუფლების შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობის გარანტია მიიღო.
ქართულებს ასაკურა საქართველოს დამოუკიდებლობა უნდოდა და გერმანელები ასეთ პირობას არ იძლეოდნენ. ასევე უნდოდა ფერბინდუნგ შტაბს, რომ ამ სამოკავშირო შტაბს უნდოდა, რომ ისინი აღიარებული ყოფილიყვნენ გერმანელების მიერ, როგორც საქართველოს მთავრობა ემიგრაციაში. ან ყოველ შემთხვევაში ეღიარებინათ გერმანელებს ისინი, როგორც საქართველოს სრულუფლებიანი წარმომადგენლები. გერმანელებმა ეს არ მოინდომეს. გარდა ლეგიონებისა, გერმანიაში შეიქმნა კავკასიური სპეცდანიშნულების ქვედანაყოფი ბერგმანი, მთიელი. ათასამდე ადამიანი სპეციალურ მომზადებას გადიოდა კავკასიის მომავალი ბრძოლებისათვის. მის ხელმძღვანელად დაინიშნა პროფესორი თეოდორ ობერლენდერი. აქ გაერთიანდა სამი ქართული, ერთი აზერბაიჯანული და ერთი ჩრდილოკავკასიური ასეული. ბერგმანელებს სპეციალური ეკიპირება ჰქონდათ. ქუძე კი კავკასიური ხანჯალი და მთის ყვავილი ედელვაისი ჰქონდათ გამოსახული. ბერგმანმა სამხედრო წვრთნა გაიარა მიტენვალდში, ქალაქ მიტენვალდში. მოგესალმებით, თქვენ ალპიური ქალაქია, მაღლა მთებში, გერმანიაშია, ავსტრიაში უფრო სწორად, სავარჯიშო მოედან ლუტენზეეზე, ლუტენზეეზე. ნუ რაც შეეხება საბრძოლო მომზადებას, გადიოდა ძირითადად სამთო საბრძოლო მომზადებას და ზუსტად იმ საბრძოლო მომზადებას, რომელსაც გადიოდნენ სხვა ცნობილი ელიტარული გერმანული ჯარის, ვერმახტის, ეგ ის სამთო ნაწილები, კერძოდ ედელვაისის პირველი ცნობილი დივიზია. რაც შეეხება საბრძოლო მომზადებას, საბრძოლო მომზადებაში შედიოდა როგორც სამთო ბრძოლების წარმოება, საბრძოლო ბრძოლების წარმოება, ასევე უშუალოდ სადივერსიო, სადაზვერო, სადივერსიო საქმიანობაც. ბერგმანს შეუერთდა სადივერსიო სადაზვერო რაზმი თამარა 2, რომელიც ძირითადად ემიგრანტებისგან იყო დაკომპლექტებული. ემიგრანტთა რიცხვმა ბერგმანში დაახლოებით 130 ადამიანი შეადგინა. ბერგმანში, რომელსაც გერმანელები ძალზე დიდ იმედებს ამყარებდნენ, ქართულთა შორის ერთიანი პოზიცია არ აღმოჩნდა. განსაკუთრებით ემიგრანტებსა და ყოფილ ტყვეებს შორის. 1942 წლის გაზაფხულზე შეიქმნა შეთქმულთა ჯგუფი. მას ყოფილი ტყვე და ქართველთა მხრიდან ბერგმანის მეთაური, კაპიტანი სიმონ ციკლაური ჩაუდგა სათავეში. შეთქმულთა გეგმით, ბერგმანის კავკასიაში გადასვლის შემდეგ, მათ გერმანელ ოფიცერთა ლიკვიდაცია უნდა მოეხდინათ და კვლავ წითელი არმიის მხარეზე გადასულიყვნენ. შეთქმულება ერთ-ერთმა ქართველმა გასცა. გივი გაბლიანი, რომელიც შემდეგში ბერგმანის ერთ-ერთი ხელმძღვანელი გახდა, იგონებს: ჩემთან მოვიდა ლეიტენანტი ობერლენდერი და შეთქმულების შესახებ მომიყვა. გაუგნებისაგან აღარ ვიცოდი რა მექნა. არადა მე ციკლაუთან ერთად ცხოვრობდი ოთახში და ისე უნდა მოგწეულიყავი, რომ მას ჩემთვის არაფერი შეემჩნია. როცა ციკლაურის ჯგუფის შესახებ უკვე ცნობები მიიღო ჩვენმა კონდაზვერვამ, კერძოდ ბატონ ლესელიძის მშვენიერი მთავარსარდლის სარდალმა მიიღო ცნობა, რომ ბერგმანის ნაწილში, გერმანიის ბერგმანის ნაწილში, ამ შენაერთში, სამხედრო შენაერთში აქ ადგილი ასეთ ორგანიზაციულ მოქმედებას მტრის წინააღმდეგ, გადაწყვიტა მისმა დაზვერვა, არმიის დაზვერვა, ლესელიძის არმიის დაზვერვა მიიღო და გადაწყვეტილება, რომ დახმარების სახით როგორმე მსვერავი მოხვედრილიყო ამ ნაწილში. მაგრამ ჩვენ და საუბედუროთ მაშინ ეს ვერ განხორციელდა, რადგანაც უკვე ციკლაურის ჯგუფი უკვე დაპატიმრებული იყო და გერმანელებმა თვალთვალი გააძლიერეს. გამოვლინდა შეთქმულთა ჯგუფი, დაახლოებით 20 ადამიანი. თუმცა დაპატიმრება ყოველგვარი ხმაურის გარეშე უნდა მომხდარიყო. ერთ დღეს ბერგმანელებს გამოუცხადეს, რომ ისინი ბერლინის დასათვალიერებლად მიდიოდნენ. ბერლინში ჩასული შეთქმულები დააპატიმრეს. სამხედრო ტრიბუნალმა 1942 წლის ზაფხულში 12 ქართველს დახვრეტა მიუსაჯა. შეთქმულებს თავის სასამართლოზე ღირსეულად ეჭირათ. ციკლაური პროცესის ბოლომდე ვაჟკაცურად იდგა და ქართველების მიმართ ყოველგვარ ბრალდებას უარყოფდა. სასიკვდილო განაჩენის გამოტანის შემდეგ, როდესაც ქართველები დარბაზიდან გახავდათ, ტრიბუნალის ერთ-ერთმა მოსამართლემ, პოლკოვნიკმა გროფხორცმა, თავი ვერ შეიკავა. ციკლაურთან მივიდა და უთხრა: თქვენ ჩემი შეურიგებელი მტერი ხართ, კაპიტანო, მაგრამ როგორც ჯარისკაცი მე კეთს ვიხრი თქვენი ვაჟკაცობის წინაშე. 1942 წლის 8 აგვისტოს განაჩენი სისრულეში იქნა მოყვანილი. ძალიან მენატრები დედი.
შენი სურათი აქ ამაქვს. როცა ვუყურებ, ეგრე მგონია გვერდზე მიდგამეთქი. სულ კოცნი. ჩემზე ნუჯავრობ, დარდი ნურაფრის მოგექნებათ. წერილმა რომ დაეგვიანო 3 თვეს, 5 თვეს, თუ გინდა 8 თვეს. მაინც მიფიქრებ, აღარ იქნებაო. დედი, ერთი თხოვნა მაქვს. ის სიმღერები იმღერე ხოლმე ბავშვობაში რომ იმღეროდი. მე მაგას აქ აუცილებლად ვიგრძნობ. მომეკითხე ჩემი საყვარელი ძმა მიტუშა. ოღონდ თქვენიყავით კარგად და სხვა არაფერი მინდა ქვეყანაზე. მალე ომიც დამთავრდება და ჩამოვალ. 1942 წლის გაზაფხულზე გერმანიის არმიამ სამხრეთით ახალი შეტევა დაიწყო. გერმანელთა გეგმებში კავკასიის ნავთობის დაუფლება და აღმოსავლეთში მიმავალი სტრატეგიული გზების დაკავება შედიოდა. მთავარ სტრატეგიულ ქალაქებად სტალინგრადი და ნოვოროსიისკი იქცა, რომლის აღების შემთხვევაში მოსკოვი მთლიანად მოწყდებოდა სამხრეთ ნაწილებს, კერძოდ კავკასიას. ნოვოროსიისკისა და კერჩის ბრძოლები იქცა იმ ქართულთა სასაკლაოდ, ვინც საბჭოთა მხარეზე იბრძოდა. კავკასიური დივიზიები კერჩის დასაცავად იქნა გადასროლილი. ნოვოროსიისკის დაგარგვის შემდეგ ეს ნაწილები თავარ ძალას მოწყდნენ. ძალზე თუ არ ყოფითი როლი შეასრულა უშუალოდ კომისარმა მეხლისმა. პოლიტხელი იყო, ფრონტის პოლიტხელი იყო, კომისარი მეხლისი, რომელიც იმდენად ერეოდა ივანოვის და იმდენად ერეოდა უშუალოდ საბჭოთა სამხედრო ხელმძღვანელობის შინაგან საქმეებში, რომ ფაქტიურად სრული დეზორგანიზაცია შეიტანა ფრონტის საქმეებში. კერძოდ მაგალითად, მე შეგვიძლია თქვენ მოგიყვანოთ მაგალითი იმისა, რომ მეხლისმა აუკრძალა ქართველ მეომრებს აკოპების კი გამოეთხარათ. თქვა, რომ თქვენ ქართველები მშიშრები ხართ, მხოლოდ ის გინდათ, რომ ესე იგი ამ სანგრებში იყო და თავი გადაერჩინოთ, რომ ბოლშევიკონტე პირდაპირ უნდა შეხედოს სიკვდილის თვალებშიო. სხვა სისულელე ჩაედინა და უშუალოდ არტილერია იმის მაგივრად, რომ ზოგში ქონდა, პირდაპირ ესე იგი წინახაზზე გადაიტანა. არ არის შემთხვევითი, რომ ფაქტიურად ქართული დივიზია გამწირული იქნა. გერმანელებმა არტილერიისა და ავიაციის მხარდაჭერით იერიში წამოიწყეს. კერჩის სრუტეში ყველა მაშველი ხომალდი ჩაძირეს და მოწინააღმდეგე პირწმინდად გაანადგურეს. შემდგომში, როგორც ცნობილი გერმანელი მოგესწრება გენერალ ფელდმარშალი მანშტეინი იხსენებდა, ესე იგი არ სადარგანოსდია შემდგომში საბჭოთა ჯარებს ისეთი დამარცხება და ისეთი დანაკლისი, როგორც კერჩში იყო. ესე იგი და მანშტეინი პირდაპირ იხსენებს, რომ ჩვენ კერჩში რომ მოვდიოდითო, პირდაპირ ესე იგი ჩვენს ხედავდით უზარმაზა რაოდენობა ტყვეების, ტყვეების უზარმაზა რაოდენობის დაჭრილების, დახოცილების, რომლებიც პირდაპირ გატენილი იყო, ესე ვთქვა, კერჩის ნახევარკუნძული. გარდა ამისა, ტრაგედია იმაში იყო, რომ საბჭოთა პროპაგანდის წყალობით, რომლებიც არწმუნებდნენ საბჭოთა ესე იგი მეომრებს, რომ აი გერმანელთა ტყვეობის შემთხვევაში ადგილზევე იქნები დახვრეტნი, გერმანელებზე ადგილზევე დახვრეტნენ და არ შეგიწყალებენ. ფაქტიურად ბევრი ქართველი და ბევრი ესე იგი კავკასიელი მეომარი პირდაპირ დაიხრჩო. ზოგმაც სურვაც კი არიცოდა, მაგრამ ცდილობდნენ როგორმე გაეღციათ. ესე იგი ეპოტინებოდნენ ნებისმიერი ხის რაღაცა, ესე იგი ფიცრებს, ამ სხვა ესე შესაბამის ესე იგი ამ საგნებს. ცდილობდნენ გადაეცვლათ როგორმე დაეწლიათ ეს კერჩის სრუტე და ამა გამოიწვია უდიდესი ტრაგედია უამრავი ქართველი და სხვა კავკასიელი, რომელიც ამ შემთხვევაში ესე კერჩი იყო, უბრალოდ ესე გაწილეს და დაიღუპეს ფაქტიურად. გერმანელები სწრაფად მიიწევდნენ წინ. საფხუში ისინი უკვე კავკასიას მოადგნენ. 28 ივლისს კავკასიაში გადმოსვლელი იქნა ბერგმანის სპეცდანიშნულების ბატალიონი.
ამ პერიოდისათვის ბერგმანში გაერთიანებული იყო 900 კავკასიელი მეომარი და 300 გერმანელი ოფიცერი. კავკასიაში გადმოსვლამდე ვერმახტის დაზვერვის ხელმძღვანელმა კანარისმა პირადად მოინახულა სანიმუშო ბატალიონი. გერმანელებს ბერგმანელები დივერსიული და დაზვერვითი საქმიანობისათვის ცალ-ცალკე უნდა გამოეყენებინათ. მათ ფუნქციაში შედიოდა ხიდების აფეთქება, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების აღება, საჭიროების შემთხვევაში სტრატეგიული დანიშნულების ობიექტების განადგურება ან დაცვა. ბერგმანელებისათვის ერთ-ერთ მთავარ ამოცანად საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ აჯანყებულ ჩეჩნებთან კავშირის დამყარება იქცა. გერმანელთათვის უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა კავშირი დაემყარებინა ამ ჩეჩენ პარტიზანებთან და ჩეჩენ პარტიზანთა მეშვეობით ფაქტიურად უვნებლად ხელთ ეგდოთ გროზნოს ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა. მოგხსენებათ თქვენ რომ გერმანელებისთვის უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა სწორედ გროზნოსა და ბაქოს ნავთობს, არა? ისე როგორც მაიკოპის ნავთობს. ბერგმანს იყენებდა სწორედ იმისთვის, რათა წითელ არმიას არ ჰქონდა საშუალება, რათა დროზე გაენადგურებინა ეს ნავთობები, ეს ჭაბურღილები და შესაბამისად ამით შეეფერხებინა ვერმახტის უზრუნველყოფა ნავთობით, რომელშიც თქმა უნდა ესე გერმანიას დიდი საჭიროება ჰქონდა. ბერგმანის მთავარი ამოცანა მომავალში ჯვრის უღელტეხილის აღება უნდა ყოფილიყო. მას უღელტეხილის გზა უნდა გაეწმინდა მესამე რაიხის ჯარებისათვის. მანამდე კი სამხედრო დაზვერვა ამიერკავკასიაში საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ აჯანყებას გეგმავდა. ამ მიზნით საქართველოში გადმოსვლილი იქნა სპეციალურად მომზადებული ქართულთა ჯგუფი დაშიფრული სახელწოდებით ვერა 1. შემოვიდა ეს ჯგუფი, აღჭურვილი იყო იარაღით, რა თქმა უნდა. აღშურული იყო რადიო სადგურებით, აღშურული იყო შრიფტით, კოდით, რა თქმა უნდა, კავშირისათვის და დიდი თანხით, საბჭოთა ფულით იყო, ფული ჰქონდა მათ. აი ეს ჯგუფი, უნდა მათ ამ ჯგუფის, ვორ გითხრათ, იცით ალბათ პატივისცემით უნდა მოიხსენიოთ აუცილებლად ეს ჯგუფი, რადგან ჩამოშლისთანავე ჯგუფი თითქმის მთლიანად ინიციატივით ჩაბარდა უშიშროების ორგანოებს. მეორე ნაბიჯად სპეცსამსახურებმა აყვანილი ჯგუფი მოწინააღმდეგის შეცდომაში შეყვანის მიზნით გამოიყენეს. ჯგუფის თანხმობით, რა თქმა უნდა, და იმ აღჭურვილობით, რაც მათ ჰქონდათ, კერძოდ ამ რადიო სადგურით, რადიო საშუალებებით, ისინი დაუკავშირდნენ თავის გამომგზავნელებს, გერმანელებს და პირველი დეპეშა ასეთი ხასიათის იყო, რა თქმა უნდა, დაშიფრული დეპეშა, ას ხასიათი ჰქონდა ასეთი, რომ თითქოს ეს ჯგუფი მშვიდობიანად დაეშვა საქართველოს ტერიტორიაზე, კერძოდ ამურალაურისა და საჩხეთის რაიონებში, რომ ეს ჯგუფი უკვე შეუდგა დავალების შესრულებას. ესე იგი ამ საქართველოში ამ იატაკქვეშეთის ჩამოყალიბებას. რომ არ შეგაწყინოთ თავი ეს თამაში, რადიო თამაში, რომელიც გაგრძელდა დაახლოებით წელიწადი, ცოტა მეტიც გაგრძელდა, დიდი წარმატება ჰქონდა ამ რადიო თამაშს. აი ამ თამაშით რამდენიმე ჯგუფი იყო შემოტყუებული გერმანიის დაზვერვის დავალებით. გერმანიამ ფრონტზე თავი მოუყარა 100,000-ობით ჯარისკაცს და უამრავ მძიმე ტექნიკას. კავკასიის ფრონტის სარდლად დაინიშნა ფერდმარშალი ევალდ ფონ კლეისტი. კავკასიის 1000 კილომეტრიან ფრონტზე საბჭოთა კავშირმა უძლიერესი თავდაცვითი ზღუდეები ააგო. 550 კილომეტრზე გაიჭრა ტანკსაწინააღმდეგო თხილები. 800 კილომეტრზე სანგრები. აშენდა 96,000-მდე თავდაცვითი ნაგებობა. ყველაფერი ფრონტისათვის, ყველაფერი გამარჯვებისათვის. საქართველოს მოსახლეობა კავკასიის ფრონტის ზურგად იქცა. წინახაზზე გადასრულილი იქნა ქართული დივიზიები გენერალების ლესელიძის, ურაშვილისა და სილაგაძის მეთაურობით. საბჭოთა მხარეს ფრონტზე 10-ზე მეტი ქართული გენერალი ხელმძღვანელობდა საბრძოლო ოპერაციებს. ოჯახები მოუთმენლად ელოდნენ წითელი არმიის გამარჯვებასა და სახლებში ქმრების, ძმების, მამებისა და შვილების დაბრუნებას.
ყველას ყურადღება რადიო მიმღებებისაგან იყო მიპყრობილი. ათას 1942 წლის შემოდგომაზე გერმანელებმა კავკასიის ფრონტზე გადაისროლეს ქართული ლეგიონის ორი ბატალიონი. ერთი კაპიტან ჭიჭინაძის მეთაურობით ტუაფსეს ფრონტზე ექნა დისლოცირებული, ხოლო მეორე, რომელსაც უშუალოდ პოლკოვნიკი მაღლაკელიძე ხელმძღვანელობდა, ვლადიკავკაზის მისადგომებთან. გერმანელებმა აიღეს ნალჩიკი და ვლადიკავკაზს მიადგნენ. გერმანელი ოფიცრებიც და მებრძოლებიც არ იყვნენ ცუდი მებრძოლები. მათ საკმაოდ გამოცდილება ჰქონდათ, პრაქტიკა ჰქონდათ. განსაკუთრებით ისინი, რომლებიც კავკასიის ფრონტზე იბრძოდნენ, ის გავლილი ჰქონდათ არა ხანგრძლივი სწავლების პერიოდი ალპის თებში, ევროპის თებში. შეიარაღებაც მათი საკმაოდ კარგი იყო და იბრძოდნენ ისინი, რა საგვირელია, ამის უარყოფა არ შეიძლება, საკმაოდ მონდომებით. 1942 წლის ოქტომბერში მაღლაკელიძის ბატალიონში შეთქმულება გამომშხამდა. ქართველების დიდი ნაწილი, რომლებიც ტყვეთა ბანაკებიდან იყვნენ შერჩეულნი, ბატალიონიდან გაქცევას და საბჭოთა მხარეს გადასვლას გეგმავდა. შეთქმულებას ოფიცერი მიხეილ მურვანიძე ხელმძღვანელობდა. გეგმა, რა თქმა უნდა, ისევ ქართველების მიერ იქნა გაცემული. საღამოს დაიწყო ნადირობა. ჩვენემაც, ჩვენც ვერი, ასე რომ ვთქვათ, გამოასალმეთ სიცოცხლეს იქ გერმანელები აკოფებში ზოგიცად, მაგრამ არც იმან დაგაკვლეზე ერთ-ერთი მახსენდება. ლეონ წულუკიძე, ულამაზესი ბიჭი, იმის მოკლეს იმ გერმანელებმა, იქ საწყალე ვაშკაცი იყო ძალიან კარგი. დაეშვიდა ჩვენ კიდე წამოგყვა ხალხი. ასე ერთი 50 ასკაცი თითქმის. წამოგყვა, მაგრამ არ წამოგყვა მერე კაცო. ამ დინარეში ჯერ ერთი დიდი მდარია, მერე ოქტომბერში ცივია წყალი. ხო და ბევრი ჩაიხოც ამ დინარეში სამსუხაროდ. როცა გადმოდიოდი და ამ ფერდობზე რო ვერ მოასწეს, არ ჩანდა ამ დინარეში რო შევეფინა უკვე ეს ხალხი, აქ უკვე კარგად ჩანდა ყველაფერი და ბევრი დაგვეღუპა. გაქცევა ვერ შეძლო თვითონ მურვანიძემ, რომელიც მანამდე იქნა დაკავებული. გაცოფებული გერმანელები მთელი ბატალიონის დახვრეტას აპირებდნენ, შემდეგ ყოველი მეორის. შალვა მაღლაკელიძემ ძლივს შეაჩერა გერმანელები, თუმცა მურვანიძეს და შეთქმულების სამდენიმე მონაწილეს განაჩენი მაინც გამოუტანეს. მიშას უთხრეს, აიო დამტკირებული ხალხიო და იქნებ ვინმეზე დაადო ხელი და აღარ დაგხვრედო, ასე ამობენ. მაგრამ ისეთი ვაშკაცი იყო მესხოთაშვილი, არც მაშინ და არც პატიმრობის დროს მიშას არც ერთი კაცი არ გაუყიდია, თორე იქ იყვნენ დარჩენილები, რომლებიც ვერ გადმოვიდნენ, ჩვენი მასში იყვნენ ხელმძღვანელ ჯგუფში, ვერ გადმოვიდნენ და ფიქრობდნენ აჰა ჩვენსაც, მაგრამ აბსოლუტურად და მერე დახვრეტის დროს რას თხოულობ ხო ის ამობენ და არაფერი არ მინდა თქვენ პაპიროს მომაწეინეთ. მოჭეს პაპირო და ხელების გაკრო, არაფერი არც იმაზე მიაკრევინა თავი იმაზე, არაფერი არ გინდა, სრელეიტი ისო. ყოფილი ლეგიონერები საქართველოს ცეკას პირველმა მდივანმა კანდიდ ჩარკვიანმა გმირული საქციელისათვის პირადად მიიღო. საპატიო მადლობის შემდეგ მეომრები მტრის ძურგში სადაზვერო საქმიანობისათვის გამოიყენეს. პატრიოტიზმი ჰქონდა ადგილი. ქონდა კი არა, ძალიან დიდი ადგილი ქონდა და იყო ეს პატრიოტიზმი. სხვანაირად არც შეიძლებოდა მაშინ. იმავე წლის დეკემბერში მეორე ბატალიონი კაპიტან ჭიჭინაძის მეთაურობით, რომელიც ტუაფსესთან გერმანელების მხარეს იბრძოდა, საბჭოების მხარეზე გადავიდა. ჭიჭინაძე და რამდენიმე ოფიცერი წითლებმა ღალატის ბრალდებით დახვრიტეს. ეს საწყალი ჭიჭინაძე გაყიდეს ისევ თავისი ბატალიონის გადმოსულ ბიჭებმა, გადმოსულებმა. ხო და დახვრიტეს, მერე კი რეაბილიტაცია გაუკეთეს, მაგრამ პოსლეპაჟ არა. ამ ნაბიჯით ყოფილ ტყვეებს საბოლოოდ ათმევინეს უარი ოდესმე სამშობლოში დაბრუნებაზე ეოცნებათ. საბჭოთა ხელისუფლება არაპირებდა ჯარისკაცებისათვის ეპატიებინა ტყვე ჩავარდა. სისასტიკეც ახდა, გაუგებრობაც ახდა ამ პერიოდს,
ბევრი რა თქმა უნდა, ხო, არა ცოტა. ალბათ აი მასშტაბურობამაც განაპირობა ეს ამბავი. ან ზოგიერთის ხიგინდაც ხელმძღვანელი, ზოგიერთი ხელმძღვანელის პირადი ხასიათი, პირადი შეურიგებლობა ამ ამბისადმი. საქართველოში სტალინის მიერ სპეციალურად გამოგზავნილი იქნა ლავრენტი ბერია. ამავე დროს უმაღლესმა მთავარსარდალმა გამოსცა სპეციალური ბრძანებულება კავკასიის დაცვის საკითხებზე. გერმანელთა მზორავი თვითმფრინავები უკვე თბილისის თავზე დაფრინავდნენ. 1952 წლის ზამთარში ვითარება უკიდურესად გართულდა. მესამე რაიხის ნაწილები საქართველოს საზღვარს უშუალოდ რაჭასთან მიუახლოვდნენ, ხოლო დასავლეთით, აფხაზეთის ერთსოფელში შესვლაც კი შეძლეს. გააფთრებული ბრძოლები მიდიოდა მარუხის უღელტეხილზე. სპეციალური სამთო დივიზია ედელვაისი უღელტეხილებს უტევდა. იალბუზზე აიტანეს გერმანული დროშა და მას ჰიტლერის პიკი უწოდეს. საქართველოში სასტრაფოდ შეიქმნა გამანადგურებელი ბატალიონები ადგილობრივი მოსახლეობის მონაწილეობით, რომლებსაც კავკასიონის ქედი უნდა დაეცვათ. საბჭოთა ჯარის წინააღმდეგ მოქმედებდა ბერგმანი, რომელიც უმძიმეს უბნებზე ებრძოდა. თანამემამულეების წინააღმდეგ უწევდათ ბრძოლები ქართველ ლეგიონერებსაც. კავკასიის ფრონტზე ქართული ლეგიონის წინააღმდეგ ქართული დივიზია აღმოჩნდა დისლოცირებული. შალვა მაღლაკელიძე მოგონებათა წიგნში წერს: უკვე დარწმუნებულნი ვიყავით, რომ გერმანია საქართველოში შევიდოდა. მე ჩემი ლეგიონით ქლუხურის უღელტეხილიდან უნდა შევჭრილიყავი. უნდა მომეწვია საქართველოს პატრიარქი კალისტრატე და აკადემიის პრეზიდენტი მუსხელიშვილი და რადიოთი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შესახებ გვემცნო მოსახლეობისათვის. ჯორდანია 1942 წელს ფაქტიურად, თორსა უკვე გერმანული დივიზიები კავკასიაში იდგნენ და ფაქტიურად საქართველოს საზღვარზეც კი იმყოფებოდნენ. ბრძანება გასცა საკუთარი ხალხის მეშვეობით, რომელიც საქართველოში არსებობდა, რა თქმა უნდა. მაქსიმალურად ესე იგი ინტენსიფიკაცია მოეხდინა პარტიზანული მოძრაობის, ანტისაბჭოთა საქმიანობის შესაბამისად და გარდა ამისა მაქსიმალურად შეეწყოთ ხელი იმისთვის, რომ როგორც კი პირველი ქართული შენაერთი გამოჩნდებოდა ქართულ ტერიტორიაზე, მომხდარიყო მასობრივი აჯანყება და ამით როგორც კომუნისტური ხელისუფლება დაემხოთ, ისე ეჩვენებინათ გერმანელებისთვის, რომ აი ქართველებმა შექმნეს საკუთარი სტრუქტურები, საკუთარი ხელისუფლება და შესაბამისად ესე იგი ანგარიში უნდა გაეწიათ ამასთვის. ათასრაცორმოცდაორი წლის ბოლოს გერმანიის არმიამ სტალინგრადთან ბრძოლაში სასტიკი მარცხი განიცადა. ფელდმარშალი პაულიუსი 300,000 მეომრით დანებდა საბჭოთა ჯარს. სტალინგრადის კრახმა საბოლოოდ გადაწყვიტა კავკასიის ბედი. კრასნოდართან ახლოს მდებარეობს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სარკინიგზო კვანძი სევერსკაია, სტანცია სევერსკაია. Да, давали бы конда член на ям станциис агеба кадакетва кинигзис хазит, რომლითაც ფაშისტური გერმანიის არმიები სარგებლობდნენ და უშუალო კავშირი კონდათ იმ არმიებთან, იმ სამხედრო შენერთებთან, რომლებიც იბრძოდნენ სტალინგრადის მიდამოებში. აქედან სწორედ ამ გზით მარაგდებოდა როგორც ტექნიკით, შეიარაღებით, ისევე სეკვირიათ ცოცხალი ძალით სტალინგრადის ფრონტზე მოქმედი ფაშისტური გერმანიის არმიები. Ну, ბუნებრივია, ბრძოლა იყო ძალიან ძიმე, რთული. ჩვენ რამდენჯერმე შევძელით აღნიშნული სადგურის ხელში აღება და შემდეგ უკვე თებერვლის ბოლოს, როგორც უკვე მე მაშინ უკვე იქ აღარ ვიყავი, დაჭრილი ვიყავი, მძიმე დაჭრილი. მაგრამ ბრძოლა საგრელია გრძელდებოდა ჩვენი სამხედრო ნაწილების, ჩვენი ჯარის ნაწილების და თებერვლის ბოლოს აღნიშნული სადგური სტანიცას უწოდებდნენ ისინი, აღებული იქნა ჩვენი ჯარების მიერ.
გერმანიის ჯარმა უკან დახევა დაიწყო. ათასცხრაასორმოცდასამი წლის იანვარში ქართული ლეგიონი გადაყვანილი იქნა პოლონეთში, ხოლო ბერგმანი ყირიმში. გერმანელთა ბედი საბოლოოდ კურსკის ბრძოლამ გადაწყვიტა, სადაც საბჭოთა სამხედრო მანქანამ საბოლოოდ დაამტკიცა საკუთარი ძლიერება. გერმანელებმა დათმეს სტრატეგიული უპირატესობა. საბჭოთა არმიამ 1943 წლის გაზაფხულზე კავკასიის ფრონტზე ძლიერი კონტრიერიში დაიწყო. დანაკარგები ორივე მხრიდან 100,000-ობით ჯარისკაცსა და ოფიცერს შეადგენდა. ათასცხრაასორმოცდასამი წლის 10 სექტემბრის ღამეს დაიწყო კავკასიის გათავისუფლების ბოლო ეტაპი, ნოვოროსიისკის შეტევა. გენერალ პოლკოვნიკ ლესელიძის არმიამ გერმანელებზე გამანადგურებელი იერიში მიიტანა. ბრძოლა მიმდინარეობდა ყველა სახლისა და შენობისათვის. იერიშზე გადასულ საბჭოთა არმიას უკვე ვეღარაფერი შეაჩერებდა. ათასცხრაასორმოცდასამი წლის სექტემბერში მესამე რაიხის ჯარი საბოლოოდ იქნა განდევნილი კავკასიიდან. არა მგონია რომ ვიმე იყო ისეთი რომელსაც გამარჯვების სვენა არ ქონოდ და ჩვენ ყველანი მე მოწმე ვარ ესაც ხელჩართულ ბრძოლაში გადადიოდით ყველა იძახდა за родину, за Сталина. Да, ама сули да гулит, да ара рагац зецолит, да схвиси да залебит такетеви, да ара мет шинаган ирцменит. Кавказის ბრძოლების დროს საქართველოს მოსახლეობა მთლიანად წითელი არმიის გვერდით აღმოჩნდა. ქართველობა მცირერიცხოვანი ემიგრანტებისაგან განსხვავებით, გერმანული დროშის ქვეშ ბრძოლა სტალინის იდეოლოგია ამჯობინა. ის ემიგრაცია, რომელიც 1921 წლიდან საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისათვის მუხჩაოხრელად იბრძოდა, ქართველი ხალხისათვის სრულიად მიუღებელი აღმოჩნდა. ფაშისტური იდეოლოგია, ებრაელების ხოცვა და გერმანელი ერის მსოფლიო ბატონობის იდეა, ქართველი ხალხისათვის მომხიბლავი არცერთ შემთხვევაში არ იქნებოდა. ისევე როგორც მიუღებელი იყო ემიგრაციის დიდი ნაწილისათვის, რომლებიც ბოლშევიკური რეჟიმის სიძულვილის გამო ჰიტლერის ხელისუფლებას დაუკავშირდნენ. ეს იყო ილუზია, რომ გერმანელები საქართველოს დამოუკიდებლობას მისცემდნენ. სხვათაჩორის გერმანელებს არასოდეს არ უთქვამდა და არასოდეს არ დაპირებიან ქართველებს, რომ ისინი საქართველოს დამოუკიდებლობას მისცემდნენ და იმ გერმანული პოლიტიკისაგან გამომდინარე, რომელიც მაშინ იყო გერმანიაში შეუძლებელი იყო რეალურად ეს ადამიანს ეფიქრა, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ემიგრანტები ფიქრობდნენ, რომ საქართველოში მათ მოეცემოდათ საშუალება დაბრუნების, თავარი იყო დაემხოთ საბჭოთა რეჟიმი, თავარი იყო დაემხოთ სტალინიზმი და მე ერე ფიქრობდნენ ალბათ ისინი რომ შეძლებდნენ საქართველოსათვის უკეთესი საქმის გაკეთებას. უკანასკნელმა ჯარისკაცებმა დატოვეს კავკასია. ჩვენ ქართველები სულ ბოლოში მოვეკეცით გერმანელთა კოლონას. გუშინ საღამოს ვემშვიდობებოდით კავკასიონის ქედებს და საქართველოს, რომლამდეც სულ ცოტა ხნის წინ მხოლოდ 500 ნაბიჯი გაგვაშორებდა. კლდეზე დაღუპვას გადარჩენა ვამჯობინე და ალბათ გადავარჩინე კიდეც ჩემი სხეული და ახლა უცხო მიწაზე ჩემსავე ცხედარს დავატრ. ათასცხრაასორმოცდასამი წლის ზამთარში ქართული ლეგიონი პოლონეთში დაბრუნდა. ბაზაზე ტყვეებისაგან უკვე 6 ბატალიონი იყო შედგენილი. პოლკოვნიკმა მაღლაკელიძემ ბატალიონების შემდეგი სახელებით დაყო: ერეკლე მეორე, გიორგი სააკაძე, შოთა რუსთაველი, ილია ჭავჭავაძე, დავით აღმაშენებელი და თამარ მეფე. ბერგმანი ყირიმის შემდეგ დაშალეს.
ნაწილი საბერძნეთში გადაიყვანეს, ხოლო შემდეგ იუგოსლავიაში. მათმა უმრავლესობამ აქ ბრძოლა ადგილობრივი პარტიზანების წინააღმდეგ განაგრძო. ზოგი კი პარტიზანებს შეუერთდა. ქართულმა ლეგიონებმა ბრძოლა კურსკსა და ბელგრადთან განაგრძეს. მაღლაგელიძის მონაცემებით, ამ პერიოდისათვის ქართული ლეგიონის შემადგენლობაში 35,000-მდე კავკასიელი იბრძოდა. 1943 წლის ბოლოს ჰიტლერმა გადაწყვიტა აღმოსავლეთის ლეგიონები საერთოდ გაეუქმებინა და პირადი შემადგენლობა სამშენებლო სამუშაოებზე გამოეყენებინა. ოფიციალური მონაცემებით გერმანიის მხარეს აღმოსავლეთის ლეგიონებში 400,000-ზე მეტი ეგრეთ წოდებული მოხალისე ომობდა. ვერმახტის სარდლობამ მართალია ფიურერს გადააფიქრებინა ეს გეგმა, მაგრამ ისინი მაინც არასანდო ადამიანებად ჩათვალეს და საბჭოთა ფრონტიდან დასავლეთისკენ გადაიყვანეს. ეს იყო შოკი. ქართული ემიგრაცია, რომელიც ლეგიონერების იდეოლოგიურ ძალას წარმოადგენდა, არაფრის დიდებით არისურებდა, თუნდაც ოდნავ ბჟუტავ დამოუკიდებლობის იდეას გამოუშვიდობებოდა და ფრანგი პარტიზანებისა და იტალიელი კომუნისტების დევნა დაეწყო. ამ გადაწყვეტილებას ქართულ ლეგიონში ამბოხი მოხდა. თუმცა შალვა მაღლაგელიძემ შეძლო სიტუაციის განმოხდვა. ამის შემდეგ ქართველი პოლკოვნიკი საერთოდ ჩამოაშორეს ლეგიონს და გენერალის ჩინით აღმოსავლეთ ევროპაში გადაგზავნეს. ქართულმა ემიგრაციამ, რომელიც მესამე რაიხის კარზე საქართველოს წარმომადგენლის სტატუსის მიღებას რამდენიმე წელი ამოუთითხოდა, ეს სტატუსი მხოლოდ ომის დამთავრებამდე რამდენიმე თვით ადრე ფორმალურად მიიღო. მხოლოდ 45 წელს, 17 მარტს, ოდესაც უკვე ყველაფერი გადაწყვეტილი იყო რასაკვირველია, გერმანელებმა საქართველოს ამ სამოკავშირო შტაბს მისცეს ის ფურცელი, რომელსაც ეძიბოდნენ ამ სამთითქმის 3 წლის განმავლობაში და აღიარეს ისინი როგორც საქართველოს წარმომადგენლები. რასაკვირველია, 17 მარტს უკვე აღარაფერს აზრი არ ჰქონდა, ეს ყველასათვის ცხადი იყო. 1945 წელს სიკვდილი დასაჯეს ვერმახტის დაზვერვის ხელმძღვანელი ადმირალი კანარისი და ფონ შულენბურგი, რომლებიც აღმოსავლეთის ლეგიონების შემქმნელები და სულისჩამდგმელები იყვნენ. ორივე ჰიტლერის წინააღმდეგ შეთქმულთა ხელმძღვანელობაში აღმოჩნდნენ. არც კანარისი და არც შულენბურგი არ იყვნენ ნაცისტური პარტიის წევრები და ნაცისტური იდეოლოგიის მიმდევარნი. ქართველმა ლეგიონერებმა ბოლო ბრძოლები ევროპაში გადმოსხმულ ამერიკის დესანტთან გამართეს. ხოლო ერთ-ერთი ლეგიონი მთლიანად განადგურდა ტექსელის კუნძულზე, სადაც ქართველი და გერმანელი ყოფილი თანამებრძოლები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ტექსელზე გერმანელების წინააღმდეგ ამბოხებულმა ქართველებმა მოკლეს 1921 წლის ტაბახმადას ბრძოლების მონაწილე, ყოფილი იუნკერი ვასილინჯია, რომელმაც მთელი სიცოცხლე ბოლშევიკებთან ომში შეალია. ქართველი ლეგიონერების მცირე ნაწილი ბოლოს უკრაინის განმათავისუფლებელ არმიას, ეგრეთ წოდებულ ბენდერელებს შეუერთდა. ბენდერელები ჯერ ჰიტლერის, ხოლო შემდეგ 1951 წლამდე საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძოდნენ. ამ ლეგიონერების ბედი დღემდე უცნობია ჩვენი ისტორიოგრაფიისათვის. Говорит Москва. Говорит Москва. 8 мая 1945 года в Берлине представителями германского верховного командования подписан акт о безоговорочной капитуляции германских вооруженных сил. Великая Отечественная война, который вел советский народ против немецко-фашистских захватчиков, победоносно завершена. Омис дамтарубис шемдек საქართველოს ფრონტიდან დაბრუნებულ წითელარმიელ მეომრებს თავის გმირებს ხვდებოდა. წლებში საბჭოთა საქართველოს 300,000-ზე მეტი მოქალაქე, მთელი ერის გენოფონდის ნახევარზე მეტი ბრძოლის ველზე დაეცა.
არ დარჩენილა ოჯახი, მისი ახლობელი ცომის კარცეც ხმარი მსხვერპლა. საქართველოში დაბრუნდა ლეგიონერთა და ბერგმანელთა უმრავლესობაც. ისინი უკვე აღარ სჭირდებოდა მისასთან გასტურებულ გერმანიას. მათზე უარი განაცხადა სამშობლომაც. სამშობლოს ღალატის მუხლით თითქმის ყველამ 10-დან 25 წლამდე პატიმრობა და გადასახლება მიიღო. სტალინის ხელისუფლებასთან შერიგების სურვილი გამოთქვა ემიგრაციის ნაწილმაც. თუმცა დაბერების მიუხედავად სამშობლოში დაბრუნებულთა უმეტესობა შორეული აღმოსავლეთის გზას გაუყენეს. ჩვენ უნდა აღვნიშნოთ როგორმე ამ ლეგიონერთა, ბერგმანელთა, სხვა ქართველთა წვლილი, რომლებიც იბრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და რომლებიც არავითარ შემთხვევაში არ ყოფილან გერმანელთა დაქირავებული რაღაცა, ესე იგი პირობები. ესენი იყვნენ მესამე ძალა ფაქტიურად. მთელს მსოფლიოში და მთელს ობიექტურ ისტორიოგრაფიაში ამ ხალხს მიიჩნევა როგორც მესამე ძალას, როგორც მიმართული იყო როგორც სტალინის დიქტატურის წინააღმდეგ, ისევე ნაციზმის წინააღმდეგ და რომლებიც ცდილობდნენ ფაქტობრივად გამოეყენებინათ ეს მეორე მსოფლიო ომი, რათა მოეხდინათ საკუთარი სამშობლოს განთავისუფლება. ესენი იყვნენ ჩემის აზრით ნამდვილი პატრიოტები, ისევე როგორც ის ადამიანები ალბათ რომლებიც იდგნენ საბჭოთა მხარეზე და რომლებიც ასევე დარწმუნებულები იყვნენ რომ იბრძოდნენ თავიანთი სამშობლოსათვის, იბრძოდნენ რაღაცა გარკვეული იდეალისათვის და მოხდა ის, რაც საქართველოს ისტორიაში მრავალგზის 1000-ჯერ და კიდევ შესაძლებელი უფრო მეტჯერაც მომხდარა. ორივე ფრონტის მხარეზე, ორ ერთმანეთთან მებრძოლი ქვეყნის მხარეზე იბრძოდნენ ქართველები და ორივე ჯგუფი ქართველებისა, გერმანელებს მხარეზე იდგნენ ისინი თუ საბჭოთა კავშირის მხარეზე იდგნენ ისინი, ფიქრობდნენ რომ ისინი იბრძოდნენ სადღაც თავიანთი სამშობლოსათვის და ჰქონდათ სამშობლოს სიყვარულით მოუვიდათ ეს. და მე ძალიან დიდი იმენი მოკრო შემდეგში მომავალი საქართველოს ისტორიაში ალბათ ესეთი რაღაცები არ უნდა განმეორდეს და არ უნდა ჩავიყენოთ თავის მდგომარეობაში, რომ სხვის იმედით ვიყოთ საქართველოს განთავისუფლება გვინდოდეს სხვისი ხელით. სტალინის სიკვდილის შემდეგ საბჭოთა უშიშროების სამსახურებმა გერმანიიდან მოიტაცეს გენერალი შალვა მაღლაკელიძე. 1918-21 წლებში დამოუკიდებელი საქართველოს ოფიცერმა, თბილისისა და ახალციხის გენერალ გუბერნატორმა, გერმანიის დაზვერვის ოფიცერმა, ქართული ლეგიონის მეთაურმა, სიცოცხლე საკუთარ სამშობლოში, ღრმად მოხუცებულმა დაასრულა. მაღლაკელიძეს უფლება აღარ მისცეს გერმანიაში დარჩენილი ვაჟიშვილის სიკვდილამდე მოენახულებინა. მცირე რიცხოვან ბერგმანელებს ახლა მათი ოფიცერის ზემლერი წელიწადში ერთხელ სტუმრობს საქართველოში. მოხუცები ერთად იხსენებენ მიტერვალცა და კავკასიაში გატარებულ ფრონტის წლებს. ომიდან დაბრუნებული 400,000 ვეტერანიდან დღეს ცოცხალი მხოლოდ 35,000-მდე დარჩა. მელიტონ ქანთარია, რომელმაც ეგოროვთან ერთად საბჭოთა კავშირის გამარჯვების დროშა რაიხსტაგზე აღმართა, რამდენიმე წლის წინ აფხაზეთიდან დევნილობაში გარდაიცვალა. 9 მაისი, გამარჯვების დღე. მოხუცებისათვის იმ ერთადერთ დღედ დარჩა, როდესაც ვეტერანი მეომრები ხვდებიან უცნობი ჯარისკაცის საფლავთან და იხსენებენ ფრონტის წლებში მათ გვერდით დაღუპულ თანამებრძოლებს. ყველა მათგანი სამშობლოსათვის იბრძოდა. Как я хочу к ним прижаться теперь, губами.